რა თქმა უნდა, ახალი ველოსიპედის გამოგონებას არ ვითხოვთ, მაგრამ აი მართლა ქართველ მოხმარებელს ასე ვთქვათ, ვერ გააკვირვებ, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენი მოხმარებლის ფსიქოლოგია ვიცით ვინ არიან ადამიანები. ლაქშერი მარკეტინგი, ასე ვთქვათ, ხო, ცოტა ისიც არის ფსიქოლოგიაც არის, ცოტა ხელოვნება, ცოტა მანიპულაცია, ოღონდ რა თქმა უნდა, კარგი გაგებით. შესაბამისად, უკვე რომ ნასწავლი გვაქვს ჩვენი მოხმარებლები როგორ იქცევიან, რას აკეთებენ, ყოველთვის გამოწვევები გვაქვს, რომ ვაკეთოთ არასტანდარტული. აი ზოგჯერ, როდესაც ჩამოდიან ეს საერთაშორისო ბრენდების წარმომადგენლები, მათი მარკეტინგის წარმომადგენლები და რაღაც აქტივობებს რო გვირჩევენ, რომ აი გააკეთეთ ეს, გააკეთეთ ეს, ზოგჯერ ვხედავთ და ქართველებზე ეს არ იმოქმედებს, ეს არ იმუშავებს. არ ვიცი ევროპაში თქვენ როგორ მუშაობთ, მაგრამ ჩვენთან ეს არ იმოქმედებს და მერე რამდენიმე დღეს რო ატარებენ ჩვენ ყოველდღიურ სამუშაო რეჟიმში და ხედავენ იქ მაღაზიაში მომხმარებლებს და ასე შემდეგ, რამდენიმე დღის მერე გვეუბნებიან, რომ მართალი კულტურული სხვაობა მაინც თავისა შვება. კი, კი.